It's a very bad situation now. შვილო, როგორ არ ცემდნენ მათ თვითონ ნახე. სანამ უშუალოდ საკითხზე გადავიდოდეთ, მე მაინტერესებს, უნდა შემაწყვეტინო. ხო ბატონო. გაერთო ჭამები, რა კაია. ეფსინებოდა არა. მოკარი თვალი. ვერა, როგორ ჩაუდევით? ეს ნაირნაირი ფხანეული რო ჩაგიდია აქა. თევზი მაწყენდა. გოგო, ვჭამე უკვე მე კარგად გავძეხი, გარწევიდეთ სახლში. შეხედეთ. შემოდგომის ნაზი სია. რა ტექსტი ჩანს მაგათ? ჩანს? ჩანს, აბა რა შვება? აი, არ ჩანს რა. მე რა ტექსტი მაქვს იქ სცენა არის? სპეცრაზმელი რო აქვთ, ვიღაც გენერალი შნიცელი თუ ვიღაცა ეგ გამოუშვით, მე სხვასთან მოლაპარაკებებს არ ვაწარმოებ რა. აუ იარაღი, ბოძ რატო არის ხელთ ცარიელი ჯოკერი. რა, ანუ ჩემი რძალი ეხუტებაო ჩემ შვილსო და ისა რაო? შენ რა დაგისტრემლები, შენ კი შემოგევალები, ჩემო სამშობლო მხარე. მაგრამ რიგითი გამვლელი მოემართება ჩვენსკენ და მე მინდა რომ მოვიხმო სცენასთან, მობრძანდით თუ შეიძლება. ბიჭი ძალიან მომწონს. აა. რაზე უნდა შევსვა ბიჭო? ისეთ განრიგი. ხო, დავაი. რაზე უნდა შევსვა? ხო არ არის არა ძალადობა. აი ეს უკვე ძალადობა. რა უნდა? ცილება რა სახეა? კაი, რა. მსხვერპლზე მიდიხარ. მსხვერპლზე. შეხედე. ჩემზე ლაპარაკობდი. კი. რამდენი ხანი იწვინეს ბიჭო? გულიკო! ხო სულიკო. უნდა ავღავ მიწისაგან, პირისაგან უნდა ღალღავი უნდა დავაწყებიო აბა. არა ღალღავო, დაჯექი რა ხარ. დაგვიშვიდე ნიკო და გაიქე. გააკეთებ მაგას ავად გამუჯა ისე ბიჭო. გამოდი. გადი ქალო შენ. მე გაჩედი გაჩედი. რა სიკნილი ხარ? აუ რა დრო იყო. ისე მინდა რომ გამოგონაო როგორც რიონში. ვასო რატო იგონებ ახლა? მოდი ვიღაცა. ვინ ხარ შენ, ვინ ხარ? მე ვარ ლაშა ტალახაძე. რა ლაშა ტალახაძეს ეცა. იაგნო. მაგას ხელი არ უნდა გეცე. რამე დაინახე ბიჭო, რამე დაინახე. მოდის ამოიღო ბიჭო? იქ ძირსაც აგდებდა ბიჭო. პატარ ძალს არ აცდება ნანა უნა ნა ნა ნა. აუ რა, უხე, უხრას ვაკატრები ვაქჩები. დაიყო. ბანდაჟი, ტრიკოტაჟი, იო მაკარენა, ვაშლი ჭამე კუკა იო მაკარენა. არა რა ვაშლი. ვანი ჭამე კუკა. ლაპარაკობ, კაცო. მალხას თქვი მალხას. გამარჯობა ქალბატონო. შენც მალხას? აღარ შეგვიძლია. რას აქვს? არ შეგვიძლია. არ ვიცოდი, არ გამიკითხავს და ასოციიურ. ქართველმა ქართველს მდრობა. დაიცა. აბა გამისინჯე ერთი მარილი ხო არ აკლია. მანუ ცოტა ხანში გავსინჯავ. შენი ის არის რა. კაი ფიტნესზე დავდივარ. დამონა ლეკიაშვილი როგორ მიყვარხარ? ლეკვეიშვილი, ლეკვეიშვილი. კერთხე. ჰალელუია. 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 რა პრობლემა ყველა? არა, არაფერი რა, გაჩერდი, მე მოვაგვარე, სიმონ, არაფერი რა. აბა შენი. არა, მე თვითონ ვიხედავ, ამ ამბავს. ვახ ბიჭო. ჩემი გამენასყვა ამის. აუ, მოიცა გავიცინოთ რა. ხო, კარგ გაიცი, გაიცი. მოგესპო შენ დაბადების საათი. რა გინდა, ია, რა სკმენ ერთი ია, მე ვარ, შენ ხარ გოგო. ხო, რა გინდა? ყოჩახ, აბა! აბა რომელი? გარემოებებია? კიდე შეწულელი ხო არ ხარ რა კი. და ნე. შენ მაგარი აფერისტი ყოფილიყავი? აფერისტი არა, ეგზორცისტი. ხო. ეხლა რომ რემონტი მაქვს მაშინის შეიძლება დაგიჭიროს სასამართლოში, რას მიკეთებ? ვინ დაგიჭიროს? რო იცი? დიახ, ვიცი. თათია, ეგზორცისტი უთხარი ეხა. ახლა რაღაცა მებერება. აჰა, ეგრე ხო. ჩემი ბიძაშვილი ანზორი ხო? აუ, სემიჩკას ვერ ვჭამ, დამავიწყდა და რა უყო, პროსტა დებს. თუ არ ცდებს. სად წავიდე? ეგერ არის ტელევიზორთან. არა, მეორე მქონდა გახსნილი, ოლისე შენ ჭამ უკან? აი ჩემი გადი. წვრილად ნუგოს გოგო ვარ. მართლა ნუგო ქვია მამაჩემ. ცოტა ძნელად აღსაზრდელი ბავშვია. ხო, მაგრამ ცოტავები ხო არიან? არჩე ფეხებს! რა ხდება ბატონო შალვა, რა მაგანერვიულად? ვაფშე 5 ევრო ღირდა წეღან, ესე როგორ გაძვირდა 800? იცით, ჩვენ იაფაიანი კომპანია ვართ, კი არა ვართ. ხო. მასეც ნუ იტყვი. ნუ იტყვი. ხუთი დღე რატო პირდაპირი ფრენა არ არის? პირდაპირი ფრენა გვაქვს ალბანეთამდე და მერე უკვე ცხენით მიდიხართ. აჰა, ცხენზე ჯირითს ვისწავლი მაშინ. კი, აქვე ასწავლიან მარცხში. გაითვალისწინეთ, რომ ტუალეტი მოითავეთ ყველამ აქ. ხო. არ გვაქვს, არ მუშაობს საერთოდ. ფანჯარა? არ მუშაობს, არ იხსნება ფანჯარა, არ იცი რო არ იხსნება თვითონში ფანჯარა? ხო, და ის კიდე რა ქვია? თუ შენი ამირია ყველაფერი. რას ვამბობ? მოიცა, მოიცა. ავიდება თავიდან გააკეთე. ავიდება თავიდან დავა. წამოვიდე? ხო. მადონა ჩიმაკაძე მოკვდა დღეიდან ფრანჩესკა დაგენაღლება! შო! ახალი ვითა! გამომართვი! მოიცა. ო, ძალიან ცუდად ვარ. მიდი, დავაი. მთელი დღე და მთელი ღამე ერთად გავატაროთ, დილამდე არ გავჩერდეთ, ონისე? ხო, რა თქმა უნდა, დილამდე არ უნდა გავჩერდეთ. მაგრამ არა დიეტებიც აღარ იქნება საერთოდ. და მოგარჯო. ბოდიში. მომარჯო. აქვე მომარჯო. ეთუც გადით რა უნდა მომარჯოს. დაფიქრდით რას უგავს ეს თავი რა, დაწვრილებული რო აქვს სათლეში მოყოლი. გააღე! არ იღება ქალბატონო ნელი და მე რა ვიყო ერთი ეხლა თქვენ იყავით ცოტა ხანი. რა ხდება? ჩაიკეტა. ჯვრის წერის მერე ხო წამოხვალ ჩემთან ერთად სახლში, ერთად. ბიჭი. რაღაცაზე და ჩამო ხელს ვერ მოვკიდე ვაფშე. სად მოკიდებ ხელს? ვერ გავიგე წელი სად გარ, ფეხი სად გარ. რას გაიგებ? ხო და ვერ გავიგე რას რაღაცას დავეჯაჟღურე. ესე იგი, მიკერებულია პირდაპირ სწორი ნაწლავი საღლაპო მისთან. ანუ ამას მთელი ცხოვრება პრობლემა არ ეკნება. გაიგეთ? ჩახედე მან. შენ აქედან გახედე. მაიონეზს ხედავ? დავგები რა.